დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში დღეს ბავშვზე ზრუნვის ალტერნატიული მომსახურებების საჭიროებათა კვლევის ანგარიშის პრეზენტაცია შედგა. ორგანიზაცია Every Child-ის წარმომადგენლებმა პროექტის მნიშვნელობაზე ვრცლად ისაუბრეს. ბრიტანული არასამთავრობო ორგანიზაცია Every Child-ი ევროკავშირის დაფინანსებით ახორციელებს პროექტს, რომლის მიზანიც მთზრუნველობა მოკლებულ ბავშვთა უფლებების დაცვის საკითხებში ბავშვზე ზრუნვის ალტერნატიული მომსახურებების მიმწოდებელი ორგანიზაციების კერძო პირების და ამ მომსახურებების მიმღებთა ჩართულობის ხელშეწყვებაა. დღევანდელი ღონისძიება ეხება ჩვენს მიერ და ჩვენი პარტნიორების მიერ ჩატარებული კვლევის შედეგებს. ხდება ამ შედეგების გაცნობა სამეგრელოს საზოგადოებისთვის, იმ მხარეებისთვის, რომლებიც ჩართულები არიან პირდაპირ თუ ირიბად ბავშვთა უფლებების დაცვაში, მომსახურებების მიწოდებაში, მათ დაცვაში ძალადობისგან და ზოგადად ბავშვზე ზრუნვის სისტემის რეფორმაში. პროექტის ფარგლებში გაფორმდა მემორანდუმი თანამშრომლობის შესახებ 11 არასამთავრობო ორგანიზაციას შორის. კვლევის შედეგად გამოვლენილ საჭიროებათა დაყრდნობით პროექტის პარტნიორმა ორგანიზაციებმა ერთობლივად შეიმუშავეს რიგი რეკომენდაციები, რომლებიც სისტემურ, სტრუქტურულ, ადმინისტრაციულ, ჯანდაცვის, განათლების, დაფინანსებისა და შესაძლებლობების განვითარების სფეროებს ეხება. შემუშავებული 70 რეკომენდაციიდან ერთი უკვე სრულად შესრულდა, ხოლო 20 განხორციელების პროცესის სხვადასხვა ეტაპზეა. ზუგდიდის შემდეგ კვლევის პრეზენტაცია ოზურგეთში ჩატარდება. პროექტი 20 თვიანია და იგი 2012 წლის აგვისტოში დასრულდება.